ჩინეთში ტუჩები შექმნეს, რომლითაც პარტნიორს, მეგობარს, ახლობელს ადამიანს შეიძლება ვირტუალურად კოცნა გაუგზავნო და ეს არის სილიკონის ტუჩებია. და მუღამი რა არის აი ამ დევაისი? მუღამი არის რა, დაუშვათ გოგო თუ არის ჩინეთში. ბიჯი არის ამერიკაში, როგორც ლაივში გაქ ჩათი, ისე შეგიძლია რომ ლაივში ან გინახავს ამეთის ისე ვიზასო. კაი ინტერნეტი თუ გაქ. აი თუ არ დაჭედოს. და ახო გაჭედა მე უცო. ამოიღებს. და პარაოზი რო გაუკეთო.